მოგესალმებით მეგობრებო, თქვენთან არის Game Show და დღეს მე უნდა გასწავლოთ როგორ უნდა ჩავწეროთ Minecraft-ი ru.m.org საიტის დახმარებით. მოკლედ, მე ასეთი იუთუბერი ვნახე, რუსი იუთუბერია. მოკლედ, ru.org-თან შემექნა ასეთი პრობლემები. როცა ვიწერდი Minecraft-ს, ჩართვის დროს არ მირთავდა, მოკლედ რაღაც ფაილში არ არის დაინსტალირებულიო კარგათო ეს და ეს Minecraft-ის ფაილი და მოკლედ მთელი კომპიუტერის ფაილი რაც ზედმეტი იყო წავშალე. აი 4000 რაღაცა ფაილი იყო და აი თვალები გადმომეყარა, მოკლედ აი ეს გავგიჟდი, უცნაური რაღაცა იყო მოკლედ. და ვნახე აი ასეთი იუთუბერი, რუსულად ჩავწერე как скачать Minecraft და აი აქ ვკ ჯერ პირველ რიგში Java კი გააქვთ, მაგრამ ამ Minecraft-ის ჩაწერისთვის საჭიროა Java-ს სხვა ვერსია, ამიტომ აი ამ ლინკს მიაწვევით. შემდეგ როცა ჩაიწერთ Java-ს, აი ამ ვერსიას, შემდეგ შეხვალთ vk.com-ზე. ეს ამისი VK არის, როგორც ჩვენთვის Facebook-ი, ამათვის VK არის. აი ამ ლინკს გადააკოპირებთ, მერე ახალს იმას გადააკოპირებთ ესე რაღაცა. Ctrl C, ესე კოპირავать და Ctrl V. გადადიხართ აი აქ, ჩაიწერება ეს. ესე გამორთოთ თორე დედა რამდენია. მერთო. მოკლედ, ჩაიწერება თავიდანვე ეს Minecraft-ი, დააინსტალირებთ და შემდეგ რა უნდა გავაკეთოთ? შევდივართ ეს წუთით, აი არა აქ არა. ფაილები, აი დამავიწყდა. ოი. აი აქ. настроить аккаунт. და აი აქ პლუსიკს მიაწვევით. ჩაწერთ რაღაცა თქვენს ნიკს, მიაწვევით сохранить аккаунт და შემდეგ აი ამ სახლუკას მიაწვევით და შემდეგ ოი, ერთ ზომბი კინგზე დავაყენეთ და შეგიძლიათ запусკს მიაჭიროთ, ან ვერსია ჯერ აირჩიოთ და მერე მიაჭიროთ запусკს. და კიდევ ყველაზე მთავარი რაც აი ამ ამაშია, მთავარი აი ამ Minecraft-ში. მე გირჩევთ, რომ ითამაშოთ თეთრად აღნიშნულ ვერსიებზე, რადგან აქ настройკები, ანუ სეტინგები უფრო კარგად დაყენდება ვიდრე აი ამეებში. და შეიძლება რაღაც პრობლემები შეგექმნათ აი ამ თეთრი ფონის გარეშე მყოფ ვერსიებთან, ამიტომ გირჩევთ, რომ თეთრ ფონთან დაკავშირებული ვერსიასთან ითამაშოთ. ვერსიაზე ითამაშოთ. კიდევ თუ ru.org-ზე ჩაწერილი სერვერები, ანუ დამატებული სერვერები გქონდეთ, მათ თავიდან ძებნა არ გიწევთ, ეს დიდი პლუსია. დარჩება ისევ ამ ვერსიაზე და მოკლედ შეგიძლიათ ითამაშოთ მშვენივრად, კარგად, მაგრად. და მოკლედ მე შეიძლება ტექსტურ პაკები და რაღაცები ჩავაგდო მეგობრებო და ტექსტურ პაკიანი Minecraft-ი გადავიღო, ან შეიძლება მოდებიანი Minecraft-ი, როგორც გითხარით. შეიძლება მინოტავრის მოდი ჩავაგდო, ან რამე ეგეთი, ძალიან ბევრი იუთუბერი ვიცი, რომელმაც ეგ მოდი გამოცადა. კიდევ შემიძლია Herobrine-ის მოდები ჩავაგდო. აი ქათამი და ვიღაცები რომ Herobrine-ისავით თეთრი თვალები აქვს და რომ კლავენ, ეგეთი მოდი არის. ძალიან მაგარი მოდი არის და შეიძლება ჩავაგდო, არ ვიცი თუ ნახე. და მოკლედ მეგობრებო, იმედია ყველაფერი გასაგებია, კომენტარებში დაწერეთ თუ რამე გაუგებარია, მე მაინც ახსნი დაგიღეჭავთ ყველაფერს სანამ არ გაიგებთ. ბოდიშით ცოტა გაციებული ვარ და ცხვირი მოვიწმინდე და თუ რამე ხელის იმის ხმა გაიგეთ. კარგით მეგობრებო, მოკლედ ასე მორჩები მე ვიდეოს. ლინკს აუცილებლად დავდებ ვიდეოს დაბლა. ამიტომ ასე გემშვიდობებით მეგობრებო, ყველას კარგ დღეს გისურვებთ, ნახვამდის.